გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვისაუბრებ უსაფრთხოებაზე. ალბათ როგორც ბევრი, თქვენც იყენებთ ერთი და იგივე ზუსტ პაროლს სხვადასხვა აკაუნტებში, ეს იქნება Facebook-ი, YouTube-ი თუ ასე შემდეგ. ეს ძალიან გავრცელებული პრაქტიკაა და ასე ვთქვათ, თავს არ ვირწუხებთ ძლიერი პაროლების დამახსოვრებით და არ ვწერთ სხვადასხვა რთულ პაროლებს ჩვენ სხვადასხვა ანგარიშებში. ეს ძალიან გავრცელებულია, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს პაროლის მენეჯერები, რომელშიც ერთ ძლიერ პაროლს ჩავწერთ და შემდეგ ყველა პაროლს იქ შევინახავთ, მაგრამ დღეს ამაზე არ ვისაუბრებ. დღეს ვისაუბრებ ძლიერ პაროლზე უკეთეს რამეზე, რაც გაგიმარტივებთ თქვენს ცხოვრებას და თქვენ ანგარიშებს ერთი ათად გააძლიერებს უსაფრთხოებას. ეს არის Google აუთენტიფიკატორი. ამ შემთხვევაში ხატულას რასაც ხედავს, ზუსტად ასე გამოიყურება. ეს არის ძალიან კარგი რაღაცა დამატებითი უსაფრთხოება. როგორ მუშაობს ახლა ეს უსაფრთხოება? ნებისმიერი Facebook იქნება თუ სხვა პარამეტრებში არის ასეთი ოფცია ორფაქტორიანი უსაფრთხოება. გადახვალთ აქ და გამოჩნდება QR კოდი. იმ QR კოდს დაასკანირებთ და გამოჩნდება შემდეგ ყოველ 30 წამში ერთხელ ახალი კოდები, რომელიც მხოლოდ ერთხელ მოგვიწევთ შეყვანა ყოველ ახალ ბრაუზერში შესვლისას. სამაგეროდ ეს მოგცემთ ძალიან დიდ უსაფრთხოებას ძლიერ პაროლთან შედარებითაც კი. ეს Google-ის ავთენტიფიკატორი ყველაზე კომფორტულია, სხვა მსგავსებიც არსებობს, მაგრამ ამ შემთხვევაში მასზე ვისაუბრებთ, რადგან ეს ყველაზე მარტივი და კომფორტული გამოსაყენებელია. ასე ვთქვათ, შევალთ აქ, რაც უნდა გავაკეთოთ აუცილებლად ამ აპლიკაციაში არის ის, რომ შევიდეთ ჩვენ ანგარიშზე, რადგან სხვა ტელეფონზე გადასვლის შემთხვევაში არ დაგვიკარგოს ეს კოდები, რადგან შემდეგ ვეღარ შევალთ ჩვენ ანგარიშებზე. აქ შევალთ, დავრეგისტრირდებით და აუცილებლად ეს ღრუბელი აქ მაღლა ხედავთ გადახაზული, ეს უნდა გაამწვანოთ, ან შეხვალთ, აუცილებლად ამას ყურადღება მიაქციეთ და შემდეგ დასინქრონიზირდება თქვენს Google-ის ანგარიშზე ყველგან, სადაც შეხვალთ. ეს პირველი აუცილებელი ის არის. შემდეგ რაც შეგიძლიათ გააკეთოთ, მხოლოდ ერთი აუცილებლობაა Google-ის ანგარიში დაიმახსოვროთ და მასში ინტეგრაცია გაუკეთოთ თქვენ ტელეფონის ნომერს, რათა შემდეგ არ დაკარგოთ ეს ანგარიში, Google-ის ანგარიში და მასთან დაკავშირებული ყველა ანგარიში. აუცილებლად მიაბით თქვენი ტელეფონის ნომერი და გაიარეთ ავტორიზაცია, რომ ნამდვილად დაადასტუროს, რომ თქვენი ტელეფონის ნომერი მიბმულია. კოდი მოგივათ ტელეფონის ნომერზე და შეიყვანეთ. ეს აუცილებლად გააკეთეთ, შემდეგ დაიცვათ თქვენი ყველა ანგარიში. პაროლიც რომ დაგავიწყდეთ, შემდეგ ტელეფონის ნომრით აღადგენთ იმ Google-ის ანგარიშს. შემდეგ ამ აპლიკაციაში დაამატეთ Facebook-იც, რაც Twitter-იც, ყველაფერიც. თქვენი უსაფრთხოება ერთი ასად გაძლიერდება და ამას აუცილებლად გაუწიეთ ვარაუდი, რომ ღრუბელი გამწვანდეს და ეს გადახაზული მოშორდეს, რომ დასინქრონიზებულია, ესე იგი და ყველგანი ნახება. ეს მაგის ნიშანი იქნება. ასე რომ ეს ყველაზე მარტივი გზაა უსაფრთხოების გასაძლიერებლად. გაათმაგდება თქვენი უსაფრთხოება და რამდენად სუსტი პაროლიც არ უნდა გქონდეს, ფაქტიურად თქვენი ანგარიშის გატეხვის შანსი ნოლთან ახლო იქნება. მადლობა ყურადღებისთვის.